გამარჯობა. წელს ახალი პრობლემის წინაშე დავდექი. ძალიან გავუმიშა სახის კანი და მათ შორის ტანისაც. აქამდე მსგავს პრობლემას მე არასდროს შეუწუხები ვარ, ასე რომ გადავწყვიტე საკმაოდ კარგად დავიტენიანო ხოლმე სახის კანი და ტანი. ჯერ ვიწყებ მსუყე დამატენიანებლით და შემდეგ დავიტან კოლაგენს და კოლაგენს კარგად დავიმასაჟებ ცენტრიდან პერიფერიის მიმართულებით, სპეციალური მოწყობილობით, რომელიც დაეხმარება კანს, რომ უფრო მეტად სწრაფად და ეფექტურად შეიწოვოს ის პროდუქტი, რაც დავიტანეთ და ასევე ეს მიმართულება, იმიტომ რომ მოვახდინოთ ნაოჭების პრევენცია. შემდეგ უბრალოდ ჰიალურონის სერუმს დავიტან დეკოლტეზე და ყელზე, სანამ გადავალ უფრო ძლიერ დამატენიანებელზე. აქ გამოვიყენებ აჰავას დამატენიანებელს ჯერ, ამით დავიმასაჟებ სხეულს, მინდა რომ ბოლომდე ჩავეწო დამატენიანებლებში და მერე გადავალ ჩემს უსაყვარლეს ტანის და სახის ზეთზე. ეს არის კოდალის ღვთაებრივი ზეთი, ესე ქვია თუ სწორად მახსოვს. ბევრი ბოთლი მაქვს ესეთი უკვე დაცლილი და კიდევ შევიძენ ამას როგორც კი დავასრულებ, იმიტომ რომ რაღაცნაირად არა მარტო მდიდარი არის ინგრედიენტებით, არამედ საკმაოდ კომფორტულად გამოსაყენებელი არის. ასევე მივიღეთ თქვენი რჩევები მშრალი კანის მოვლისთვის. დიდი მადლობა და აუცილებლად გავტესტავ.